შფოთი გაწუხებს, ან იქნებ დეპრესიამ დაგღალა. ბევრი რამ სცადე, მაგრამ ვერ მიიღე სასურველი შედეგი. მე მესმის შენი და ეს ვიდეო შენთვის არის. მოგესალმებით პირველი ჰოლისტიკურიდან. შფოთის და დეპრესიის გარეშე ცხოვრება როგორია, ბევრჯერ გექნება წარმოდგენილი. თუმცა, ვერასდროს წარმოიდგენდი, რომ ამ მიზნის მიღწევა მოკლე პერიოდშია შესაძლებელი. თანაც სოკოს მიკრო, ანუ მცირე დოზების მიღებით. ამანიტა მუსკარია, იგივე წითელი ცადამყვანა, ასე ქვია სოკოს, რომელმაც ზუსტად იცის, როგორ უნდა დაეხმაროს თითოეულ ინდივიდს. ამანიტას მცირე დოზების რეგულარული მიღებით მიაღწევთ შინაგან სიმშვიდეს და წონასწორობას. განწყობა უმჯობესდება ყოველ დღე. დეპრესიის ნიშნები ქრება მიკროდოზირების პირველივე კვირიდან. არ იცი საიდან დაიწყო? შენ მარტო არ ხარ ამ გზაზე. ჩვენ ვართ შენს გვერდით და დაგეხმარებით პირველი გამოცდილების მიღებაში. ამანიტა თავსებადია ანტიდეპრესანტებთან. დასაწყის პერიოდში შესაძლებელია მისი კომბინირება წამალთან. დეტალური ინფორმაციისთვის გთავაზობთ ინდივიდუალური კონსულტაციის გავლას, სადაც შეძლებთ უკუკავშირი მიიღოთ ჰოლისტიკური თერაპევტისგან სამკურნალო კურსთან დაკავშირებით. თერაპიული კურსი იქნება მორგებული უშუალოდ თქვენზე. მხედველობაში იქნება მიღებული თქვენი ფიზიკური და მენტალური ჯანმრთელობის მდგომარეობა, მიმდინარე მკურნალობა ანტიდეპრესანტებით და სხვა მნიშვნელოვანი ფაქტორები. დამატებითი ინფორმაციისთვის და კონსულტაციის დასაჯავშნად მოგვწერეთ პირადი შეტყობინება. შეინახე ეს ვიდეო და გამოიწერე ჩვენი არხი.